წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმარს. ჩვენი სტუმარი გახლავთ სტუდია ლურჯა ცხენების ხელმძღვანელი კომპოზიტორი ქალბატონი ნანა ბალახაშვილი. მოგესალმებით ქალბატონი ნანა. მოგესალმებით ელისაბედ. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მაყურებელს ვეტყვი რომ ქალბატონი ნანა მუშაობს 5 ტომეულზე, ნოტების კრებულზე. პირველი ტომი უკვე გამოიცა დისკთან ერთად და ქალბატონი ნანა ამჯერად მუშაობს უკვე მეორე ტომზე. პირველი ტომი წარმოდგენილი არის ჩვენთან სტუდიაზე. ზოგადად სტუდიაში რომ გვითხრათ აი ამ 5 ტომეულის შესახებ, ამ პროექტის შესახებ, რა ნაწარმოებები შევიდა და აი რა შევა მეორე ტომში, რომელზეც ახლა თქვენ უკვე მუშაობთ. ეს მოვიტანე საჩუქრად. დიდი მადლობა. იტოვებს თქვენ. უპირველესი მადლობა. დისკი ახლავს თან. დისკი ახლავს თან. პირველ ტომში შესულია 14 საბავშვო სიმღერა. ბოლო პერიოდში ძალიან გაიზარდა მოთხოვნა ჩემ და სასიხარულოდ ჩემი სიმღერების მიმართ. ეპიდემიის პერიოდში გამოვეცით ეს, ყველაზე რთულ პერიოდში გამოვეცით პირველი ტომი. ეს 5 ტომეულის პროექტია და დიდი მადლობა მინდა პირველ რიგში გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა და ვინც დააჩქარა კრებულის გამოცემა. განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა ქალბატონ ლელა მენაბდეს, გამომცემლობა M-Color-ის ხელმძღვანელს, მის შემოქმედებით ჯგუფს, სტუდია ლურჯა ცხენების მშობლებს და მენეჯერებს და კორექტორებს, რომლებმაც ძალიან აქტიურად იმუშავეს მოკლე დროში, იაკო კენკებაშვილს და მიგი ლოგუას. შესულია საბავშვო სიმღერები, განსაკუთრებულად ზრდის მოთხოვნას, რადგან დისკი ახლავს, CD დისკი და თავმოყრილია ზუსტად ის სიმღერები, რაც კრებულში კლავირის სახით გახლავთ. მინუსი და პლუსი ფონოგრამები, ეს ვინც ჩახედული ამაში, ნამდვილად დარწმუნდება, რომ საკმაოდ დიდი საჩუქარია იმ ბავშვებისთვის, ვისაც ქართული სიმღერა უყვარს და ზოგადად პედაგოგების მხრიდან არის განსაკუთრებული მოთხოვნა. მთელ საქართველოში გავრცელდა მუსიკალურ სკოლებში პედაგოგები ძალიან ხშირად მიკავშირდებიან და უკვე დაიწყო რეალიზება ამ კრებულის პირველი ტომის. მეორე ტომშიც ასევე თავმოყრილი იქნება 16 საბავშვო სიმღერა, ზუსტად ასევე CD დისკით და მესამე ტომი უკვე იქნება პატრიოტული სიმღერებით დატვირთული. მოგეხსენებათ, რომ მაყურებელმა კარგად გაიცნო რამდენიმე ჩემი სიმღერა მახარობელი მე გადაჯილდოვებაზე და ასევე სიმღერა საქართველოს და შენისე ღრმა ხარ ქართულოცაო, რომელიც ანა კალანდაძის ლექსზე დავწერე. დიახ, ეს პატრიოტული სიმღერები უკვე მესამე კრებულში იქნება. მე გადაჯილდოვება ახსენეთ და აუცილებლად აღვნიშნავ, რომ 2019 წელს თქვენ მოგენიჭათ საუკეთესო საბავშვო კომპოზიტორის ტიტული, ასე ვთქვათ, დაჯილდოვდით ამ მე გადაჯილდოვებაზე და რაც ძალიან, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ხელოვანისათვის არის ძალიან დიდი სიხარული და წარმატება. ძნელია წერო სიმღერა ალბათ, ბუნებრივია, მაგრამ კიდევ უფრო ძნელია ბავშვებისთვის წერო. აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს უნდა იყოს ბავშვებისთვის ძალიან ახლობელი, უნდა იყოს მარტივიც და ამავდროულად ინდივიდუალური, რადგან კომპოზიტორი მაშინ არის შემდგარი, როდესაც თავისი ხელწერა აქვს და მადლობა ღმერთს და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდში მედგა ჩემი შემოქმედებითი წლების განმავლობაში და მადლობა მე გადაჯილდოებას და ბესო ჩუბინიძეს, რომ ასე აფასებენ შემოქმედის ამაქს და ღვაწლს. მეოთხე ტომზე მინდა მოგახსენოთ, მეოთხე და მეხუთე ტომი დატვირთულია სატრფიალო სიმღერებით, მათ შორის რამდენიმე ჰიტად ქცეული სიმღერა გახლავთ და მინდა აღვნიშნო კიდევ ერთი გარემოება, რომ ყველა მირეკავს და მთხოვს, რომ აი ამ ხუთ ტომეულში განსაკუთრებულად მიაქციეთ ყურადღება, ყველაზე მოთხოვნადი სიმღერები იქნებ ყველა ტომში შეიყვანოთ ასე და ეს სიმღერები მინდა დავასახელო და მინდა მაყურებელსაც ვუთხრა, რომ აუცილებლად ყველა ტომში შევა ის სიმღერები, რომელიც განსაკუთრებულად არის მოთხოვნადი. ეს გახლავთ აი ია, დედაშვილობა, თქვენთან იყო თქვენ ეთერში განახლებული ვერსიის პრემიერა, დედაშვილობა, აი ია, სამყარო სიმნი, დედაენა და მახარობელი. ეს შევა ყველა აბსოლუტურად ყველა კრებულში თავისი, რა თქმა უნდა, ხუთივე ტომში. ხუთივე ტომში. დაახლოებით რა ვადაში აპირებთ, რომ ხუთივე ტომი გამოსცეთ? გამომდინარე იქიდან, რომ
მოთხოვნა დიდია, გამომდინარე იქიდან, რომ ამის რეალიზება ხდება სწრაფად, მოკლე საშუალება მეძლევა, რომ ახალ წლამდე ხუთივე ტომი დავასრულო. და მინდა აღვნიშნო, რომ პროექტს შევძინეთ ქველმოქმედების ხაზზე, ანუ საქველმოქმედო დატვირთვა მივეცით. სამწუხარო რეალობაა, ჩვენს კედლებში გაიზარდნენ ტყუპები, დაბადებიდანვე ეტლზე მიჯაჭულები, ცოტნე და თორნიკე ტურაბელიძეები, რომელთაც ძალიან დიდი თანხა ესაჭიროებათ ჯანმრთელობის რეაბილიტაციისათვის, ოპერაციებისათვის და ჯერ კიდევ პანდემიის პერიოდში ჩვენ დავიწყეთ საქველმოქმედო ფონდის შექმნა დისტანციურად, გავაკეთეთ შემდეგ სტუდიაში საქველმოქმედო ყუთი, იგეგმება ძალიან ბევრი კონცერტი და შემოწირულობები გადაერიცხებათ მათი ჯანმრთელობის რეაბილიტაციას და სწორედ აი გაყიდული წიგნებიდანაც გარკვეული თანხა გადაერიცხებათ ცოტნე და თორნიკე ტურაბელიძეებს ჯანმრთელობის რეაბილიტაციისათვის და მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ ჩვენ შევიტანეთ პატარა წვლილი სულ ახლახან, მათ ჩაუტარდათ ოპერაცია პირველი და საკმაოდ წარმატებით და იმედი მაქვს, რომ სულ მარე გამოჯანმრთელდებიან. ჯანმრთელობას ვუსურებთ, რა თქმა უნდა, ტყუპებს და ძალიან კარგი საქმეა და სიკეთება ზოგადად გადამდები არის და დარწმუნებული ვარ, რომ სხვებიც მოგბაძავენ ამ კუთხით. ქალბატონო ნანა, რაც შეეხება სტუდია ლურჯაცხენებს, სადაც არაერთი თაობა უკვე გაიზარდა, საინტერესოა აი ამ პანდემიის პირობებში, როდესაც აი რეგულაციების დაცვა საჭირო და ასე შემდეგ, როგორ აგრძელებთ თქვენ მეცადინეობებს და სწავლა როგორ გრძელდება თქვენთან? პირველი სექტემბრიდან დავიწყეთ მეცადინეობები, თუმცა მე მალევე იძულებულები ვიყავით, რომ დისტანციურ რეჟიმზე გადავსულიყავით. ჩვეულებრივ ვაგრძელებთ, ახლა აკრძალვა არ არის. ჩვენ ვაგრძელებთ ფუნქციონირებას ნაძალადევის მეტროსთან არსებულ კოლეჯში, სახელწოდებით ორიენტირი, ნაძალადევის 28 ნომერში, თუმცა მინდა ერთი სიახლეც გავახმოვანო, რომ საბურთალოს რაიონში, საბურთალოს უბანშიც გაიხსნა ფილიალი და სურველებს ვთავაზობთ გრძელდება მიღება, საცდელი გაკვეთილები და მიუხედავად რთული პერიოდისა, მე მინდა გავახარო ჩემი გულშემატკივარი და ჩვენი სტუდია ლურჯაცხენების გულშემატკივარი, რომ ძალიან მალე დაელოდნენ ახალ სიახლეებს, დაელოდნენ პრემიერებს. ჩვენ ვაპირებთ სამყაროს ჰიმნის განახლებას, ეს არის საკმაოდ ისეთ მასშტაბური პროექტი, ცნობილ მუსიკოსებთან ერთად გვაქვს ჩაწერილი. ასევე ძალიან ცნობილი მუსიკოსი ასრულებს ჩემს სიმღერებს. კი, არაერთი ცნობილი მუსიკოსი ასრულებს ჩემს სიმღერებს და ასევე ჩვენ ვაპირებთ პრემიერებს ტელე თუ რადიო ეთერში და ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის პროექტი ჯერ ქართულად ვიმღეროთ, რომელიც თქვენთანაც არაერთხელ გავაშუქეთ. შესანიშნავი პროექტი ნამდვილად. ბატონო გზარკვაშელთან ერთად ჯერ ქართულად ვიმღეროთ პროექტი, რომელიც პანდემიის გამო ვერ ჩატარდა წინა წელს და აუცილებლად თქება. დიახ. ისევ ხუთ ტომეულს რომ დაუბრუნდეთ, როგორც ვიცით, მუსიკალურ სასწავლებლებში უკვე პირველი ტომი არის და მათ აქვს საშუალება, რომ აი ამ სანოტო კრებულით ასწავლონ პატარებს, ახსასდრდელებს, მოსწავლეებს, რა შეეხება დანარჩენ ტომებს, რომლებიც გამო ალბათ ბუნებრივია მათაც მიაწვდით, ხო? რასაკვირველია. როგორ არის ეს, მათგან არის მოთხოვნა თუ თქვენს თავაზობთ, თუ აი საინტერესო თანამშრომლობა თქვენ შორის როგორ ხდება? იცით როგორ ხდება? ჩვენ გაწევრიანებულები ვართ მუსიკის მასწავლებელთა არაერთ ჯგუფში. დიახ. შესაბამისად ეს ინფორმაციას განვათავსებთ ხოლმე, რომ აი გამოიცა, ვაანონსებთ. გვაქვს პეიჯი სტუდია ლურჯაცხენების ჯგუფის გვერდი, სადაც 20,000 მომხმარებელია და მომწონებელია, იქაც ძალიან ბევრი ადამიანი ადევნებს თვალყურს და წერს მე პირადად ჩემს პირად შეტყობინებებშიც და ძალიან მარტივად გებულობენ ამის შესახებ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს, რომ ბავშვთა სახლების ახსაზრდელებს გადავცეთ, ბავშვთა სახლებს გადავცეთ სრულიად უსასყიდლო ხუთივე ტომი. დიახ, ესეც საქველმოქმედო საქმიანობის ერთ-ერთი მიმართულება. ანუ ნამდვილად ძალიან გამოადგებათ და აი ნებისმიერი კონცერტი, ნებისმიერი ღონისძიება იქნება დატვირთული ქველმოქმედებით. მინდა აღვნიშნო ის რეალობა, რომ დღესდღეობითაც ძალიან ბევრი ბავშვი არის ჩვენთან სტუდიაში, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონია, მათზეც ვიზრუნებთ, რასაკვირველია, და მინდა პირველ რიგში ყველას უსურვო ჯანმრთელობა, წარმატებები და რა ვიცი. ძალიან დიდი მადლობა. რა ასაკიდან იღებთ პატარებს? ჩვენთან სტუდიაში 4 წლიდან ხდება ბავშვების მიღება, 16 წლის ჩათვლით. რაიმე განსაკუთრებული მონაცემი უნდა ქონდეს თუ ნებისმიერი მონაცემის ბავშვი? რა შეეცით საქმე? მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს ბავშვის მიღებასთან და კავში
დაკავშირებით. ზოგადად კასტინგი დაკავშირებულია სტრესთან და ძალიან ხშირ შემთხვევაში ბავშვი თავის შესაძლებლობებს კასტინგის დროს ვერ ამჟღავნებს. ამიტომ გვაქვს საცდელი ვადა. ანუ ხშირ შემთხვევაში ყველა ბავშვი ემორჩილება განვითარებას. არსებობს მეტად მუსიკალური და ნაკლებად მუსიკალური ბავშვები, მაგრამ ეს მუსიკალური განათლება მე ვფიქრობ ყველამ უნდა მიიღოს. რა თქმა უნდა. მხოლოდ მუსიკალური განათლება თქვენთან თუ თქვათ რაღაც თეორიული ცოდნად მუსიკალურ განათლებას მოიცავს ესეც რა თქმა უნდა მუსიკ ლიტერატურას გულისხმობთ და ასე შემდეგ. თეორიასაც ასწავლით? რა საგნებით შეისწავლება? ჩვენთან ისწავლება ვოკალი, გუნდი, გალობა და მე დავნიშნო რომ გალობას ჩვენ ვასწავლით აბსოლუტურად აკაც ქველმოქმედების ხადია სულიად უსასყიდლოდ ბავშვებს უნდა კონდეთ ჰარმონიული სმენა და 8 წლის ასაკიდან ვისაც სურვილი აქვს შეუძლია შეისწავლოს გალობა ჩვენი რეგენტი გახლავთ იაკო კენკებაშვილი და მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და აღნიშნო რომ ვისაც სურვილი აქვს რომ ისწავლოს და ჩაებას გალობის წრეში ვთავაზობთ რა თქმა უნდა 8 წლის ასაკიდან ისწავლება ხატვა მარიამ დევდარიანი არის ჩვენი ხატვის მასწავლებელი მეტყველება მსახიობის ოსტატობა ქორეოგრაფია პლასტიკა და თეორიულ განათლებას ვოკალთან ერთად ეს ზოგად თეორიულ განათლებას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა წარმატებას გისურვებთ მაყურებელს კი შევახსენებ სტუდია ლურჯეცხენების ხელმძღვანელი კომპოზიტორი ნანა ბალახაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი